იუსტიციის სახლის თავმჯდომარე იმერეთის რეგიონში იუსტიციის სახლის ფილიალებში სამუშაო პროცესს გაეცნო. დასკვნითი შეხვედრა ქუთაისის იუსტიციის სახლში გაიმართა, რომელსაც იმერეთის რეგიონში მოქმედი ყველა სტრუქტურული ერთეულის წარმომადგენელი ესწრებოდა. შეხვედრაზე ვახტანგ ჟვანიამ მიმდინარე პროექტებზე დაგეგმილ სიახლეებსა და სამომავლო განვითარების მიმართულებებზე ისაუბრა. შევხვდით თანამშრომლებს, გავეცანით გამოწვევებს, დავათვალიერეთ ინფრასტრუქტურა. ამ ვიზიტის მთავარ მიზანს წარმოადგენდა ის, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოვახდინოთ რეაგირება ყველა პრობლემატურ საკითხზე, რათა მომხმარებელს ყოველთვის ჰქონდეს შესაძლებლობა იუსტიციის სახლებში მიიღოს ხარისხიანი და სწრაფი სერვისი. შესაძლებლობა მოგვეცა გვემსჯელა იუსტიციის სახლის მიმდინარე პროექტებზე, არსებულ გამოწვევებზე, სხვადასხვა საკითხების გადაჭრის გზებზე და სამომავლო გეგმებზე, რაც სამომავლოდ დაგვეხმარება მომხმარებლებისთვის საუკეთესო სერვისის მიწოდებაში. განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდა ისევე როგორც თანამშრომლებისათვის, ასევე მომხმარებლებისათვის მომსახურების გაწევის პროცესის გაუმჯობესებას. ასევე ძალიან სასიამოვნო სიახლეა ის გარემოებაც, რომ იუსტიციის სახლები, რომლებიც საჭიროებენ რეაბილიტაციას, უმოკლეს ვადაში განხორციელდება მათი სრული რემონტი.